მეორე დღეს მაგადაბიხ როგორც თუ მოგეწონათ ეს თუ უჭირთ და ლაიქით და კომენტარით გამოიწერეთ ჩემი რათა გააქტიურეთ ზარის ხსნით ჩემი ვიდეოები არ გამოტოვოთ. მეგობრებო, პირველ რიგში მინდა გადაგიხადოთ უდიდესი ბოდიში, უდიდესი ბოდიში არ ვიცი რა არის, მაგრამ მინდა გადაგიხადოთ ბოდიში, იმიტომ რომ შაბათკვირას ვიდეოები ვერ დავდე არხზე. პარასკევს აღმოთი, გამოვერთო შუქი და ორშაბათს დღეს მოვიდა 5 საათზე და ვერ მოვახერხე ვიდეოს გადაღება. სამწუხაროდ ახალი ბროლერი ბაზი ავიღე. სად შედის, სად შევიდა, ბაზი ავიღე და ასევე გავხსენდი ის რენდომ სტარტაპები, სადაც გავაქცე გეილი. მოდი აქ უცბად ესენი ავიღეთ. ნუ ხო. კლუბიდან გამაგდე ეს, ეს არ მესიამოვნა. ეს არ მესიამოვნა. მეგობრებო, 4 დღეა Brawl Stars-ში თამაში არ მithამაშია, მოდი ესენიც ავიღოთ, რატომაც არა. Player icon-ი და ისევ player icon-ი. დღეს ვიდეოში გაჩვენებთ თუ როგორ ავქაჩე B1000 თასზე. ამ ყველაფერში დამეხმარა ჩემი მეგობარი, რომელიც ის ქაჩავდა კიტს, აგდა 15 თასი და ავქაჩეთ, მერე ის შემოვიდა სპაიკით, მე ისევ გავაგრძელე თამაში. მეგობრებო, ეს ვიდეო დალაიქეთ, არხი გამოწერეთ, ზარებს გააქტიურეთ ჩემი ვიდეოები არ გამოტოვოთ და ვიდეოს ჯერ მადლობა არ მომიხდია და პირველად მიხდით უდიდესი მადლობა, ნუ ჩემი არხი ვინც გამოიწერა, იმიტომ რომ ავედი უკვე 304 გამომწერი მაქვს, თუმცა უღრმესი მადლობა, ამ მისიებსაც გავაკეთებ აუცილებლად, ცოტა დამაგვიანდა. ახალი სეზონი გადის უკვე 16 დღეში, რაც არის ძალიან ცუდი. <coughs> რომ თაირებით ჩამორჩენილი ვარ. მოდი მეგობრებო, ბევრი რო აღარ ვილაპარაკოთ. ეხლა მე დავასტოპებ და რეპლეიზე გაჩვენებთ სამ ხელს Duo Showdown-ის. <coughs> ეხლა მეგობრებო გაჩვენებთ, რავი, Duo Showdown-ის ხელს, რავი რა Duo Showdown-ის ხელს, მეგობრებო, ცოტა კემპეროვდით, იმიტომ რომ ცოტა ინტერნეტი მიჭედავდა და ამისთვის უდიდესი ბოდიშით, რაც სხვანაირად არ გამოვიდოდა. <coughs> როგორც გითხარით, ჩემი მერე შემოვიდა სპაიკით, აქ ყავს მას კიტი. Duo Showdown-ის სხვათა შორის, ანუ მეგობრებო, ხო, ნუ ვისაც გინდათ რომ აქაჩოთ ბრავლერი, პირველ რიგში უნდა გერჩიოთ თავისთავად B. სოლო შოუდაუნზე თუ მინდათ აქაჩო, მე სამწუხაროდ დუოზე ავქაჩე, მაგრამ არა უშავს რა. ესე იგი, სოლოზეც გამოგივათ რა, არ მჯერავს. ანუ მჯერავს რა, შეიძლება სოლოზეც გამოგივიდეთ, თუ კარგი მოთამაშეები ხართ ხო საერთოდ, ანუ მე ეხლა ბიტი ვთამაშობდი, Star Power-ი როგორც იცით, აი ხედავთ ეხლა მაქვს უკვე, რა ქვია იმას. წარეთს რო გაარტყავ და ის რო გახდება, რა ქვია, ანუ შილდი რო გიდება. თავიდან ეს Star Power-ი იყო, რჩებოდი ერთ HP-ზე რა. მაგრამ ჩემი აზრით ეხლა როგორიც არის, ისეთი ჯობია. და ასევე მაქვს გაჯეტი, აი ისინი რო გამოდის, რა ქვია, ბის ფუტკრები რო გამოდის და გარშემო და ესე დიდ რადიუსზე რო იშლებიან. ჩემი თამაშობს სპაიკით უკვე გითხარით, ანუ ძალიან კარგი არის სოლო შოუდაუნზე B რა, საერთოდ შოუდაუნზე B. ნუ მაპსაც გააჩნია რა, უნდა იყვეს ცოტა ბუჩქები, გაშლილი მეპი და გამოგივათ ეს ყველაფერი. მოდი აქ გადავიხედოთ ცოტა სხვაგან, აქ უკვე ერთ თიმს სურჯი არის და რა ქვია ამას, დოგი არის. 13 power cube-ები აქვთ და ოთხი თიმი დავრჩით. იქით დოგიმ გაანადგურა ერთი, შეიდი არის ნაჩენილი და ასევე არის ქროუ და სურჯი. აქ ქროუ გაანადგურეს, ჩვენ ჯერჯერობით ზემოთ ვართ, მე ოდნავ ვკემპერობ. ანუ რომ მაინც ეხლა შემცხელეს თავი არ სტკივა, რატომაც არა. მეგობრებო, ანუ ძირითადად რო გითხრათ, აი ბევრი წაგებები არ მქონდა რა. ბი ავქაჩე დაახლოებით ღამის აქეთ ძალიან კარგი ფაითი მიდის, უკვე დავრჩით ორი თიმი, რაც ძალიან კარგია. ჩავედი მეც და სუპერი გამოვიყენი, აი აქ ძალიან კარგად თუ წაშენ უაზროდ ეს თქვენ გადაწყვეტით რა, ჩემი აზრით ძალიან კარგად, მაგრამ აქ დოგისთან ახლოს არაფერი არ გამოგივათ და გავედით მეორე ადგილზე. მეგობრებო, ეხლა მე გადავნაცვლე უცბად მეორე მეჩზე და დაგიბრუნდებით. ხო მეგობრებო, რას ვამბობდი, ანუ ბევრი წაგებები არ მქონდა, ხო, უკვე მეორე მეჩზე გადმოვინაცვლეთ. ეს არის ბოლოს წინა მეჩი რა, სადაც დამაკდება მხოლოდ და მხოლოდ 10 თასი. ანუ ბევრი წაგებები არ მქონდა. თუ ვაგებდით, გავდიოდით მეოთხე ადგილზე გავდიოდი და მესამე ადგილზეც ბევრჯერ გავედით და მეორეზეც გავედი რა და პირველ ადგილზეც ასე თუ ისე გავედით რა. ხო, ნუ ბი რავი არის ჩემი აზრით თამაში ერთ-ერთი საუკეთესო რა. ნუ ახლოს შეიძლება არაფერი არ გამოგივიდეთ. მაგალითად აი ედგართან ან რაღაც ეგეთთან, ედგართან, ელ პრიმოსთან, შელი სუპერი ან საერთოდ საშიშია ბულთან, მაგრამ მაინც კარგი ბრაულერი არის რა, ძალიან ძლიერი ბრაულერი არის. აი ახლა უყურეთ, აი ეს გაჯეტი მაქვს მე, გავანადგური აქ პენი და იმის განადგურება შემეძლო კამერაში, მაგრამ ეხლა მაინც ჩემი მკვდარი იყო და საშიშია. ნუ ის პირველი გაჯეტიც მე მგონი ის პირველი გაჯეტია და ეს არის მეორე გაჯეტი. პირველი გაჯეტი არის დგავს რაღაცას ანუ არ ვიცი რას დგავს რა, არ ვიცი მაგას რა ქვია და იქ თუ შეხვალ მოწინააღმდეგე შენელდება რა და ისეც გამოდგება ეს გაჯეტი რა. ასე თუ ისე, მაგრამ ჩემი აზრით ეს გაჯეტი არის ძალიან კარგი კედლებიდან გამოგადგებად. თუ არის low HP-ზე და თუ კარგად დამობიზნეთ ეს სუპერი და კარგად იცით თუ როგორ იშლება და რანაირად, გამოგადგებათ რა. ასევე ეს Star Power-ი საერთოდ ყველაზე კარგი არის, ის პირველი არის ის თუ მეორე, ეგეც არ მახსოვს, მაგრამ ის Star Power-იც არ ვიცი რა, ის Star Power-იც გამოდგება უნდა მეთქვა, მაგრამ რო არ მოგატყუოთ, არ ვიცი რას, ანუ არ მახსოვს რა, რომელი Star Power აქვს ბის მეორე დიდი ბოდიშით. ეხლა მეგობრებო ვთქვათ გადავინაცვლებ ბოლო მეჩს და დაგიბრუნდებით. გადმოვინაცვლეთ, მოდი მეგობრებო ვთქვათ, გადმოვინაცვლე უკვე ბოლო მეჩზე. ბოდიშით დახველებისთვის. აქაც მოდი გეტყვით რომ მეორე ადგილზე გავალ, მოვამატებ 10,000 და ზუსტად ავიყვან ბის 1000 თასზე. ეს ბოლო 1000 თასი არ იქნებათ, აი პირობას ვდებ. ეს იქნება უბრალოდ ჯერჯერობით მეორე არის ხომ? გავაგრძელებ აუცილებლად შემდეგ ვიდეოს იდეაც კი მაქვს და შემდეგიც ვიდეოც, ანუ 30000 თასზე უნდა ავიდე, ვინც არ იცით რა. რატო არ ვლაპარაკობ ეხლა ვიდეოში აზრზე ვერ მომდევნო, იმიტომ რომ დამავიწყდა, იმიტომ რომ 8 დღეა YouTube-ზე ვიდეო არ დამიდია. ხო, ასევე ვაპირებ, რომ სხვა ბრაულერებიც ავქაჩო 1000 თასზე, მაგრამ დროებით ეს 1000 თასი გადაიდება, იმიტომ რომ როგორც იცით, ახალი ბრაულერი გამოვიდა ბაზი, ნუ ალბათ უკვე ბევრმა ითამაშეთ, ბევრმა კი არა, ჩემს გარდა ალბათ უკვე ყველამ ითამაშეთ. მაგრამ მე არ მithამაშია რა, ჩემი შუქის გამო, სამწუხაროდ. თორე ეხლა უკვე ჯერ მეყოლებოდა მაღალ თასზე. როგორც იცით, მისი ტროფი როუდი არის, აი ეხლა ბითი რო ვითამაშო მე, ის ტროფი როუდი წავა თასებში, ათასებში კი არა, თასებში წავა და ასევე შემიძლია რომ 100 თასს როცა მოვიმატებ, მე ავიღებ ბოქსს რა. აი ეხლა გაჩვენებთ ეს მეჩი რომ რჩება რა ბოქსს და ბაზ ლაითერიდან ნული თასიდან იწყება მაგის გაქაჩვა რა და აი მჯერავს რომ შეიძლება ეხლა მარტივად 1000 თასზე ვერ ავიყვანოთ, მაგრამ როგორც ვიცით, არის, როგორც ვიცი, არის 4 თებრვამდე და 4 თებრვამდე ყველანაირად ვეცდები რომ ავიყვანო 1000 თასზე, ნუ 4000 თასზე შეიძლება ვერ ავიდე, მაგრამ 1000 თასზე ავალ და იქიდანაც გავხსნი ბოქსებს რა, გავხსნი ბოქს, ბოქსებს არა. იმ რასაც ჩვეულებრივზე რო ვხსნი, იმას არ გავხსნი, გავხსნი ალბათ 500 თასზე რო ავიყვანო ძალიან კარგია რა. ნუ მეც არ ვიცი ხა დამავიწყდა რამდენ თასზე, რომელ თასზე რომელი ბოქსია და გადავალ და გაჩვენებ თქვენს და მეც ვნახავთ. აქ ოთხი თიმი არის, ჩემი რა ქვია ეს, სპაიკმა გარაშა, ნუ აქ მერე ბაზა ახლოს მოვედა და სამწუხაროდ ვერაფერი ვერ ვქენით, ის ვინ ვის ადისლაიქებს მეც არ ვიცი, თავის თავი დაადისლაიქოს და ასე ავიყვანო მეგობრებო ბი 1000 თასზე. ნუ თუ მეგობრებო დახმარება გინდათ და თიმეითი არ გყავთ, დაწერეთ კომენტარებში ID და მე თვითონ გამოგიზავნეთ მეგობრობას, დაგამატებ და დაგეხმარებით აქ გაშვას. აი რაზე ვამბობ მეგობრებო, ნახეთ ბაზ ლაითერი ან მორტისი ნახეთ თავზე. აი აქ ჩვეულებრივი, მოიცით აქედან შედი. აი აქ. არანაირი არაფერი რა, ჯერჯერობით, ანუ არანაირი არაფერი. რაზეც ვლაპარაკობ ვიდეოში, ჩემ თავზე ნერვები მეშლება. ანუ აქ არაფერი არ არის, ხო ნახეთ ეგ დაიმახსოვრეთ და ბაზ ლაითერზე არის აი ესეთი ტროფი რუადი. აი მაქვს თაიერზეა უკვე პრაქტიკულად რა. როცა ვითამაშებ, ის თასები წავა, ალბათ აქაც წავა და აი აქ. 300 თასზე ყოფილა. ნუ აუცილებლად უნდა გავხსნა აი ეს 400 თასზე უეჭველი ავიყვანო, უეჭველზე უეჭველი. ვიდეოს რატო რა ვლაპარაკობ, რატო? ვაიმე რატო? ვახენ ადამიანებმა ეხლა საერთოდ დავიჭერე. რატო ვლაპარაკობ სისულელებს ვერ ხვდები. ვეცდები რომ 400 თასზე უეჭველი ავიყვანო რა და ვეცდები ასევე რომ 1000 თასზე ავიდე და გავხსნა აი ეს ამ მეგა ბოქს, ამ ბოქს რა ქვია? ტროფი ბოქს ლეველი, ნუ ეგ რა წერია, მაგრამ გავხსნა აი ეს 16 კლიკი სედანაც იქნება და სედანაც შემიძლია დავაგდო ეპიკ სკინი, ასევე შემიძლია დავაგდო მითიკი და ეპიკ სკინი და პინები და ის ბოლო საერთოდ ყველაზე გიჟობა არის რა. იქ რას აგდებ? ანუ იქ აგდებ. აქ ჯემებსაც ვაგდებ და ყველაფერი რა. იქ epic skin-ი, ასევე mythic-ი, legendary და hypercharge skin-ი. ეს ძალიან კარგია რა hypercharge. ასევე გეილიც დავაგდე ხო? ოპ, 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 ოპ. ჩავუჯდები ახლა მეგობრებო მე ამ მისიებს ყველას გავაკეთებ და მოვასწრებ იმედია დახურვას. ასევე დღეს ჩავუჯდები და Buzz Lightyear-ს ავწე უკვე. ასევე მასტერი ძალიან საინტერესო აქვს, ყველაზე განსხვავებული, ანუ საერთოდ განსხვავებული მასტერი აქვს მე მგონი, იმიტომ რომ 16000 უნდა იმის დახურვას და როგორც ვიცი სხვებზე 24000 უნდა. კი, 24800. მე ყველაზე მაღალი მასტერი ჯერჯერობით ორ ბრავლერზე მყავს, მაგრამ დახურული არც ერთი. ედგარზე ვარ მეორე 24664 და ქროუ არის ასევე gold 1. აუცილებლად დავხურავ ქროუთი, ჩემი საყვარელი ბრავლერია და ვეცდები რომ ისიც ავქაჩო 1000 თასზე. ნუ ჯერჯერობით სხვა ბრავლერი უნდა ავქაჩო. ები ალბათ და შემდგომში ქროუ. ნუ არ ვიცი როგორ გადავწყვეტ. მოდი ახლა მეგობრებო, მე რომ ლაიქით და კომენტარით გამოწერეთ ჩემ გააქტივეთ ზარის ხილაკეთ შემდომი არ გამოტოვოთ. მე კი შევხვდებით მომდენო ვიდეოში დროებით.